უკომრავალი საუკუნეა ბრწყინვალეს შვიდეულის ხუთ შაბათს ჭყონდიდის ეპარქიაც აჩხურობის დღესასწაულს აღნიშნავს. წაჩხურის მთავარანგელოზთა ტაძარი ამ დღეს საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული მომლოცველებით ივსება. მათ უმეტესობას ხელთაკვნები უჭირავთ. ისინი უფალს შვილიერებას ევედრებიან. თუ რა დროიდან იღებს სათავეს წაჩხურობის დღესასწაული და რა სასწაულებია დაკავშირებული ამ წმინდა ადგილთან, თამარ სქიტიშვილი გიამბობთ. საქართველოში ყველა გზა ტაძართან მიდის უთქვამს ჩვენს წინაპრებს. მართლაც ასია, აქ ყველა წმინდა ღვთისმშობლის წილხვედრ მიწაზე ყველა ბილიკის ბოლოს უფლის სახლია. მგზავრთან უგეშად და იმედად. ჩვენს წინაპრებს არ დაუშურებიათ საკუთარი ძალღუნე და ყველაზე მიუვალ ადგილებში გამორჩეული მონდომებით აუგიათ ტაძრები, სადაც განსაკუთრებული მადლი და სიყვარული ტრიალებს. ამ გზას მომლოცველები ყოველ წელს ბრწყინვალის შვიდეულის ხუთშაბათს წაჩხურის მთავარანგელოზთა ტაძართან მიჰყავს. იმ იმედით, რომ მომავალ წელს ამ ბილიკებს შვილებთან ერთად აივლიან. ეს ბილიკი ხომ მაცხოვრის წმინდა მოციქულმა ანდრია პირველწოდებულმა გაკვალა. სამეგრელოდან სვანეთისკენ მომავალ წმინდა მოციქულს ამ ადგილებზე გამოუვლია და ქვისჯვარი აღუმართავს. ამ გადმოცემას ამყარებს ადგილობრივი ტოპონიმიც ქეჯვარი. ტაძარი მოგვიანებით მეშვიდე საუკუნეში აუგიათ, თუმცა ჩვენამდე განახლებული მე-18 საუკუნეში აგებული დარბაზული ტიპის ეკლესია მოღწეული. აქ ამ მაღლობზე ამ ადგილზე თითქმის 1100 წლის დროიდან მეშვიდე საუკუნიდან მოდის ეს ტაძარი. ძალიან დიდი ისტორიული მნიშვნელობის მქონე. აქ ჩვენი ქრისტიანული მართლმადიდებლური წმენის სადიდებლად წირვა აღევლინებოდა. ჩვენი წინაპრები, ჩვენ ის ადამიანები, რომლებიც რაიონში და მის ტერიტორიაზე შემოგარენ ადგილებში ცხოვრობდნენ, მოდიოდნენ და მას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა. განსაკუთრებით მოდიოდა ის ადამიანები პირველ რიგში, რომლებიც წყვილები, უშვილო წყვილები იყვნენ. აქაური წირვა, როცა აქედან გადმომდინარე ბუნებრივი წყალი და სხვადასხვა მდგომარეობაში მყოფი ადამიანები შემდგომ ეძლეოდა იმის შემთხვევა, რომ გამრავლებული იყო, რომელიც ყველაზე დიდი და საოცარი მდგომარეობა იყო ადამიანებისათვის. წაჩხურის მრავალი გადმოცემა უკავშირდება. მე-6 საუკუნიდან მოყოლებული აქაურობას დაშურა რქმევია. ერთხელ აქ სოფლის ახლოს მიწაზე მომუშავე გლეხისთვის ცოლს სადილი მიურთმევია. გლეხს კი თავის მწირტრებესე მიუპატიჟებია გზადმიმავალი უცნობი. ცირხაში მასპინძელს შეუმჩნევია, რომ ღვინო და საკვები კი არ ილეოდა, არამედ მრავლდებოდა. მოულოდნელად მგზავრს გლეხისთვის ცეკვა უთხოვია. მასაც უარი არ უთქვამს, ცოლსა და უცნობს ტაში შემოუკრავთ, თავად კი აცეკვებულა. ამის შემდეგ მგზავრი თვალსა და ხელშუა გაუჩინარებულა და კაცი მიმხვდარა, რომ სასწაულებრივი ხილვის ღირსი გახდა. არსებობს მეორე გადმოცემაც, რომლის თანახმად ერთ კაცს, რომელსაც მოპარული ხატი მიჰქონდა, გზად გაავდრებია. ამ ადგილას მეხიდას წემია და მოკლავს. ხატის პომის ადგილზე კი ტაძარი აუგიათ. თავად ტოპონიმი წაჩხურო ცივწყალს ნიშნავს, რაც იმაზე მიგვანიშნებს, რომ ეს ადგილები ცივი, საამოწყლით მდიდარია. არამიცის, რომელი საუკუნიდან იღებს სათავეს ტრადიცია, რომლის თანახმად მომლოცველები საგანგებოდ ამოდიან და წაჩხურის მთავარანგელოზებს შვილიერებას ევედრებიან. თუმცა სავარაუდოდ ეს გადმოცემა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელთან უნდა იყოს დაკავშირებული. ამაზე მეტყველებს ის გადმოცემაც, რომელიც სამეგრელოში ყველამ კარგად იცის. ერთი საბრალო ქალისთვის, რომელიც იზოლებული იყო თავისი პირმშო წარმართული ღვთაებისთვის შესაწირად გაემატებინა, დღევანდელი ნახარება ოსტატრის მიდამოებში უხარებიათ ამ სასტიკი და ბოროტიძესის გაუქმება. ალბათ არც ის არის შემთხვევით წაჩხურას ეკლესია უშულო ოჯახების იმედად და შემწედრო მიქცა წმინდა მთავარანგელოზთა სახელობისა. მთავარანგელოზი გაბრიელი ხომ ღვთისგან მოვლენილი ის უხორცო მაცნია, რომელმაც ყველა წმინდა ღვთისმშობელს ღმის უცლადღება ახარა. ტაძრამდე სამანქანო გზა, მაგრამ უამინდობის გამო ავტომობილით ხშირად ვერადიან. თუმცა მიუხედავად გზის სიძნელისა და სიშორისა, მოსალოცად მომსვლელთა ნაკადი არ წყდება. გათენებისთანავე გრძელ აღმართს მიუყვებიან, უშუალო წყვილები პატარა ლამაზად მორთული აგნებით ადიან. აკვანი ხომ ქრისტიანული ღვთისმეტყველების თანახმად ტაძრის სიმბოლოა, ტაძრის, რომელშიც უნდა აღიზარდოს ახალშობილი ყრმა. აკვნის შეწირვით კი წყვილი უფალთა ნახტკმასდებს, რომ თუ კი ღმერთი ინებებს და შვილს აჩუქებს, ისინი თავიანთ პირმშოს ქრისტეს სიყვარულით აღზრდიან. შვილი არ აქვს და ეკლესია
არის უშვილოების მფარველი და მოვედით ჩვენც ვასაუბრეთ. ძალიან ბევრი სასწაული ვიცით და არის მფარველი უშვილო წყვილების, არის ეს ტაძარი, არის წელიწადში ერთხელ აღდგომის მომდევნო ხუთშაბათს და რა ვიცი, ამბობენ რომ ყველა წელს მფარველობს უშვილო წყვილები. მერც უნდა შევევედოთ, რომ შვილი არ ყოს მეოთხე წელი და ღვთის წყალობით იმედი გვაქვს, რომ ამ დღის მერე აუცილებლად მშობლები გავხდებით. ძალიან ბევრი რამე ვიცი, რომ აქ უშვილოები მოდიან, ევედრებიან და ყველა შეუსრულდება. ეს მსმენი. ისე პირველად ვარ დღეს. დღეს სანაგიდა ვარ და მოვედიან სას ჩემში შვილი არ ყავს. აკვანი მოიყვანეთ, გულში ესვამე. შვილი შეგეძინება და მოვედი დაგეთ. ბორტახში შვილ ადამიანსაც ნახავთ. ყველას თავისი აღთქმა აქვს დადებული და მის შესრულებას თავისებურად ცდილობს. არც მათ ამოწყდებათ მადლობის თქმა, ვისაც უფალმა სასწაული მოუვლინა და შვილი აჩუქა. ისინი სამადლობელის სათქმელად დადიან. ხუთი წლის წინ დაახლოებით მე გალობაში ვამეცადინებდი მარტვილელ გოგონებს და ბიჭებს. ამ დროს ძმა დიდი ხნის გარდაცვლილი მყავდა და ძმისშვილები ორნი დამჩნენ. და აი ქალიშვილი უკვე 40 წლისკენ რომ მიიდრიკა დაეწყო ნერვიულობა რომ შვილის სკოლებას ვეღარ მოვასწრებო და აქ გავიდე რომ წაჩხუროს თავარანგელოზები აძლევდნენ უშვილოებს შვილებს ჩუქნიდნენ წამოვიყვანე გაუთხოვარი ძმისშვილი მოვიყვანე ამ ეზოში დავშალე ცუფრა და ვთხოვეთ შვილი თავარანგელოზებს და სუფის ერთ-ერთი წევრი, ჩემი მოსწავლე გალობის დავით ბასილეია, როგორც მე ვეხუმრებოდი წერა მაგიტანაო, იმიტომ რომ გალობაზე სიარული შეწყვიტა და წიგნების გამოცემა დაიწყო და დავითი წიყო ამ სუფრაზე და მეკითხება რომ ლია მასწავლებელო, ეკა გათხოვილიაო? მითხარი არა თქო. აა, ძალიან სერიოზული სახით გამეხუმრა. მე მეგონაო რომ შვილისთვის ქმარიც იყო საჭირო. მოთხარი ცირადათო, ჩვენ ვითხოვთ შვილს და ქმარს მეთი მოაყოლებს, თქო. ეს იყო 5 წლის წინ და მართლაც მე ჩემი ძალის გარდაიცვალა და უკვე 40 წლის ეკას დიდი განცდები დაეწყო მშობლების გარდაცვალების გამო, ასაკის გამო და წაჩხუროს თავარანგელოზებმა გამოგვიგზავნეს მოაყოლეს мама. 25 წლის წინ ბავშვობაში რომ ერთმანეთი მოსწონდათ, ესეთი ბიჭი გამოგვიჩნდა და ჯვარი დაიწერეს მარტვილის საკათედრო ტაძარში. აქედან წავიდნენ ბათუმში ცოტახნით და მე ტელეფონით უკავშირდებოდი და ვეუბნებოდი რომ თუ 40 წლის ასაკში მოგეცა შვილი და თან ბიჭი აუცილებლად მატათა უნდა დაარქვაო. ცოტა წინააღმდეგობა ვიგრძენი. მაგრამ გადის დრო მართლა ერთმა გამოგვიგზავნა ბავშვი და დაახლოებით 5-6 თვის ორსულ ეკას ეს იზმრება გარდაცვლილი დედა და ეუნება მიქაელი დაარქვითო და ჩვენ მივხვდით რომ ეს იყო წაჩხუროს თავარანგელოზების წყალობა და რა თქმა უნდა მატათა გადავიფიქრეთ და დავარქვით მიქაელი მთელი ხვარი ორ წლი ნახევრის არის ორ წლი ნახევრის და ძალიან გვინდა რომ თვითონ თავისი ფეხით ამოვიყვანოთ მადლობის სათქმელად მიქაელ თავარანგელოზთან და თავარანგელოზებთან. მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. წყვილი რომელსაც ჩვენ გავეცანით თურმე 12 წელი ელოდებოდა შვილს წაჩხურის მონასტერს შარშე მეგობრის რჩევით წვევიან. წელს კი პატარა სესილისთან ერთად მოგრძანდნენ. ის უკვე 4 თვისაა. თავდაპირველად შეიძლება დავდივართ, უბრალოდ შაშან გავიგეთ, შეთქვით ამიყანა მეგობარმა აქ. ო აკვანი წამოყვა, წამოყვა თოჯინასთან ერთად. და შეგვეძინა სასწავლებლად. დამდი ხარ ეს დაქოჯინებულებს ძანდავით. 12 წელი. მიმეთყოლა, თქვენც მითხარი. ეს რამხელა სახელდა გვარი მითხარ. ინგა გოქაძე. ინგა, როგორი სიხარული იყო ეს და აი, როდესაც გაიგეთ, თქვათ, რომ არსებობდა ეს ტაძარი, წმინდა გიორგის ტაძარი. და უკავშირებს თუ არა აი ამ სასწაულს თქვენ შვილის დაბადებას? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. უდიდეს რწმენით წამოვედით და მოხდა კიდევაც სასწაული ჩვენი ნანაჯი 12 წლის მერე დაიბადა. მანამდე ბევრ ტაძრებში ყოფილვართ, მაგრამ ახლა რა შარშა რატომღაც ძალიან დიდი რწმენით წამოვედით და გასრულდა კიდევაც ჩვენი ნატრიდან.
იცნობით ვინმეს ვისაც თქვათ ესე? შარშან წამოგვიყვანა წინა წელს ნამყოფმა წყვილმა, რომელსაც 8 წელი არ ყავდა. შეეძინა და მე წამოგვიყვანა ასე უშვილო წყვილები და თქო თვითონაც წამოიყვანეთ უკვე ბევრი ყავს წამოყვანილი. რამდენი ყავს წამოყვანილი? 14 ვარ, სულ 7 წყვილი. მოდიან უფალთან და ღრმად სწამთ რომ რასაც გულით ითხოვენ მიეცემათ. ვაწელია ჩემი შვილი წმინდა მიქელს გაათხოვილი და უშვილოა. და ამ გაგიფთ გავიგიოთ რა აქ ამოდიან უშვილო წყვილები და შაშან ვიყავი ამოსული და აკვანი აქედან წავაბზანი. მე არ ამომიყვანია შაშან აკვანი. და წელს მაშინ დაუპირდი შეუპირდი უფალს რომ თუ ღმერთი ნებებდა და მომავალ წელს ამოვაბზანებდი აკვანს. წელს ამოვიყვანი აკვანი. შაშან აქრო ვიყავი ერთი ორცული წყვილი იდგა და ვეკითხებოდი ახლა მე ხო არ ვიყავ არ ვიცოდი ზუსტად როგორ გა და როგორ გამეკეთებია და გოგო მითხრა სხვას მეკითხები ქალბატონო მე ორცული ვდგავარო შაშან აქ ამოვედიო აკვანი ამოვაბძანეო და ორცული ვდგავარო ახლავო და მადლობის შესაწერად მოვედიო ყველაფერი წმენაზეა ცულო დამოკიდებული წმენა მქონდა და ყველაფერს იქნება აღსანიშნავია რომ გადმოცემის თანახმად წაჩხურში იზრდებოდა ვაზის განსაკუთრებული ჯიში მაჭყვადინა რომლის მტევანი დამწიფების შემდეგ ლერწზე აღარ ჩერდებოდა და თავისთავად მოწყდებოდა ხოლმე ამ მოვლენას სასწაულად მიიჩნევდნენ და თვლიდნენ რომ ვენახი განესახიერებდა დედაკაცს რომლის წიაღშიც ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაჩერდება უკვე დასაბადებლად გამზადებული პირმშო წაჩხურის მთავარანგელოზთა ეკლესიაში მომლოცველთა ნაკადი არც კომუნისტების დროს შეწყვეტილა საქართველოს ყველა კუთხიდან მოდიოდნენ მომლოცველები, თუმცა წირვალოცვა მე-20 საუკუნის დასაწყისიდან აღარ აღსრულებულა. მის შემდეგ რაც ბოლშევიკები მოვიდნენ და ყველგან ათეიზმის ქადაგება დაიწყო. ღვთისმსახურება ტაძარში 90-იან წლებში აღდგა. ამერიდან კი წირვალოცვა ამ მადლიან ადგილზე ყოველდღიურად აღესრულება. 19 აპრილს ჭყონდიდელი მიტროპოლიტის ლოცვაკურთხევით წაჩხურის მამათა მონასტერი გაიხსნა. სამინისტრო კომპლექსი 10 სასულიერო პირზეა გათვლილი. და სატრაპეზოს და კელიებს მოიცავს. მონასტრის წინამძღვარი ბუდა მონაზონი დანიელია. ეს არის ჩვენი ქვაკუთხედი, ჩვენი ფუნდამენტი არის სარწმუნოების, ჩვენი იმედის, ჩვენი სასოების, ჩვენი სიყვარულის ქვაკუთხედია აღდგომა და ქრისტეს აღდგომის დღესასწაული და შინაარსობრივად აღდგომის დღესასწაული და მადლობა ღმერთს რომ აღდგომის სიხარულით აღსილნი ყველანი ეს ვიორმაგებთ ხოლმე, ვიორმაგებთ ზეიმს და სიხარულს, ოდესაც ხუთშაბათს წმინვალე შვიდეულისას აჩხურის თავარანგელოზთა ტაძარში ამოვდივართ და დიდი იმედით, სასოებით, სიყვარულით შევთხოვთ უფალს გაგვატანოს წყალობა, გაგვატანოს კეთილსურდულთა ასრულება და მადლობა ღმერთს რომ უამრავი ესეთი სასწაული ჩვენ თვალ წინ აღესრულება და უამრავი ესეთი სასწაულია იმ მადლისა, რასაც გზნობენ და აღებულობენ აქ რწმენით ამოსული ადამიანები, რამე თუ რწმენისაებ ჩვენისა მოგვეგება ჩვენ და აი მაცხოვარი რომელიც ჩვენთვის განკაცა რომელიც აღსდგა ასე გვიორმაგებს სიხარულს აღდგომისას წაჩხურების მადლი და ყოველას გილოცავთ ამ ორმაგ დღესასწაულს ქრისტე აღსდგა